გასულყვირას ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატები, დემოკრატი სენატორი ტიმ კეინი და რესპუბლიკელი გუბერნატორი მაიკ პენსი განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში აღმოჩნდნენ. მეგობრული მისალმების შემდეგ დებატები მწვავე კამათში გადაიზარდა. კეინმა პენს დონალდ ტრამპის წინააღმდეგობრივი განცხადებების დაცვა თხოვა. დონალდ ტრამპმა ამ კომპანიისას მექსიკელებს კრიმინალები, მოძალადეები უწოდა. ქალები მან ღორებად, ძაღლებად, საზიზღარ და ზარმაც არსებებად მოიხსენია. ამ განცხადებას პენსის მკაცრი შეფასება მოყვა. ტრამპი ახლოსაც კი ვერ მივა ჰილარი კლინტონის შეურაცხყოფელ განცხადებებთან, როცა მან ჩვენს მომხრეებს საცოდავების კალათა უწოდა და ისინი უიმედოებს შეადარა. დებატების გამავლობაში ორივე კანდიდატი ხშირად აწყვეტინებდა ერთმანეთს, თუმცა უმეტესწილად ისინი სიმშვიდეს ინარჩუნებდნენ. ერთმანეთს ისინი საგარეო პოლიტიკის საკითხებზე დაუპირისპირდნენ, როცა პენსი პრეზიდენტ ობამას მართველობისას ქვეყნის დასუსტებაზე ალაპარაკდა. იმის შემდეგ, რაც ჰილარი კლინტონი ობამას ადმინისტრაციის საგარეო პოლიტიკის მთავარი მრჩეველი იყო, დღესდღეობით ჩვენი ქვეყანა ნაკლებად უსაფრთხოა. თავის მხრივ ტიმ კეინმა დონალდ ტრამპის საგარეო პოლიტიკურ ხედვებზეც ისაუბრა, მათ შორის იყო ბირთვული პოლიტიკა. დონალდ ტრამპი დარწმუნებულია, რომ სოფლიო უსაფრთხო იქნება, თუ კი ბირთვული იარაღი უფრო მეტ ქვეყანას ექნება, მათ შორის საუდის არაბეთს, იაპონიას, სამხრეთ კორეას. კეინმა ტრამპის უარიც გაიხსენა, გაესაჯაროებინა საგადასახადო ანგარიშები ან ბიზნეს დანაკარგებზე ისაუბრა 1990-იან წლებში. მაიკ პენს საკუთარი საგადასახადო ანგარიშები ტრამპისთვის უნდა წარედგინა, რათა ვიცე-პრეზიდენტად დასახელებულიყო. თავად ტრამპი ამერიკელების წინაშეა ანგარიშვალდებული, რათა ხალხი დარწმუნდეს, რომ ის მზად არის საპრეზიდენტოდ. პენსი ამ საკითხის ტრამპის სასიკეთოდ შემობრუნებას შეეცადა. დონალდ ტრამპი ბიზნესმენია და არა კარიერული პოლიტიკოსი. მან ბიზნეს კომპანიები დააფუძნა. ახლახან გამოქვეყნებულმა საგადასახადო ანგარიშებმა გამოავლინა, რომ 20 წლის წინ მას საკმაოდ უჭირდა. კანდიდატებმა განსხვავებები დააფიქსირეს ტერორიზმის, იმიგრაციის, რუსეთთან ურთიერთობის და ეკონომიკის საკითხებზეც. ისტორიულად, ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატთა დებატებს არჩევნების საბოლოო შედეგზე გავლენა არ აქვს. გლობალური აუდიტორია კი მეორე საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს დაელოდება.